კახეთის რამდენიმე სოფლის მოსახლეობა განახლებული საავტომობილო გზით ისარგებლებს. ჩალაუბანის სიღნაღი ანაგას რეაბილიტირებული გზა ინფრასტრუქტურის მინისტრმა გზების დეპარტამენტის თავმჯდომარესთან და კახეთის გუბერნატორთან ერთად გახსნა. პროექტი მსოფლიო ბანკმა დააფინანსა. სამუშაოზე ძირითადად ადგილობრივები იყვნენ დასაქმებულები. Საკეთამ მთლიანი მონაკვეთი, ნახევრიანი, სიღნაღი ანაგის დამაკავშირებელი, რითაც სოფელი ისარგებლებს დაახლოებით 20,000 ადამიანი ყოველდღიურად. ერთადერთი გზა იყო, სადაც მუნიციპალური ტრანსპორტი დადიოდა და ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო. მას დანიშნულება აქვს ასევე ტურისტული მიზნით, ტურისტული მარშრუტებისათვის. ეს პროექტი მსოფლიო ბანკის დაფინანსებით გაკეთა და მისი ღირებულება დაახლოებით 3 მილიონი ლარი იყო. კახეთში წელს გვაქვს უპრეცედენტო რეაბილიტაციები გზების, საკმაოდ მასშტაბურად მიმდინარეობს, როგორც სიღნაღის ტერიტორიაზე, ასევე დედოფლისწყაროს ტერიტორიაზე, გურჯაანის ტერიტორიაზე, იგივე თელავის ტერიტორიაზე და ვფიქრობ, რომ გზების რეაბილიტაცია არის სწორედ ის გზა, რომლითაც უნდა განვითარდეს ეკონომიკა, ტურიზმი.